ხვდები ან ვერ ხვდები ან რომ ერთად ჯილზე მახატია არა ლეგალურად ნათქვამი პრეტენზია დღეს ესია რომ ყველა მოდნიკ სიტყვა ერთმის მაგრამ უმჯობესია რომ მოусმინონ მიკროფონთან ენცია ესეც არ გეგონოს დისი და შენ არ ხარ ისიან დოქტორ დრეი რომ გამიკეთო ანალიზი განასხვისი სურგით ვამბობ ამ სიტყვებს მე გითმენ თან გითრევ განა იმიტომ რომ დაშვითხო მან დაგვიწერო ბისი არა მეგობარო ცდები არც მარკეტინგულს ხლართავ მართულ ხლართები თარგიჭერ არ გიგებ ხაფანს ყოველი აზრით შემი ათანგიან ბოპაკ ნანა მე ჩემი წერ და გეტყვი სკოლიდან ვერ ვიტა კარნახ ეს მასა მაზავს რომ არ უსმენს ქართულ ამერიკულ ნაზავს კარ პროდუქტს ქმნიან ბიჭები თქვენ უწოდებთ მას ნაგავს ამ სფეროში ფესვების გადგმა საკმაოდ ძნელია მაგრამ თუ დავიწყე რომ გავჩერდე შეუძლებელია მე წარმოვადგენ აპს მე წარმოვადგენ აპს დღემდე ვერ გაიქო ბონიქსიც და უსმენ ქეიერესვას ამ ტრეკით თუ ვერ ბაუნსობ და არ გაქნევინებს თავს არ ვდარდობი იმაზე თუ არ დაიჭერ ლაიქის ღილა მე წარმოვადგენ აპს მე წარმოვადგენ აპს დღემდე ვერ გაიქო ბონიქსიც და უსმენ ქეიერესვას ამ ტრეკით თუ ვერ ბაუნსობ და არ გაქნევინებს თავს არ ვდარდობი იმაზე თუ არ დაიჭერ ლაიქის ღილა არ ვაღიარებ ლიდერებს ამას ყოველთვის ვამბობ და ჩემ შემოქმედებით გულწრფელობას ვინც მისმენს ვანდო მე არ ვაკეთებ ჰარდკორს უბრალოდ პროტესტანტი მქვია მიწის ქვეშეთიდან მოვდივარ და სხვები რას იტყვიან არ მაინტერესებს ეს დღეს ვერ გამაკვირვებ სხვასთან მიკბინეს და პირისპირ ტაში დამიკრეს ხომ იცი არც მინდა და ვფიქრობ არც გავარ ისეც და მიკომენტარე ძმა ხათვით რომ უწერენ რისპექტ თუ რამე გსურს ან და რამის წინააღმდეგი ხარ თქვი რადგან შენსა ვიც ჩემს ჩანაწერებს მასაზე არ ვთვლი ვხედავ რომ ჩემს შაძირვას რამდენიმე ცდილობ წლებია მაგრამ ყველა მიცის ვინ გზებ ბრძოლა ჯერ არ მომბეზრებია თან ვიღაც ვიღაცები ჩვენზე ცუც ამბობენ მსმენია რატომ გვა იგნორებ ტრეკები ხო ჯერ არ მოგისმენია ისევ წარმოვადგენ აპს დღეს შეიძლება პირიქით ჩვენ გაწვდის კერძებს თუ სურვილი გექნებათ მირთვი მე წარმოვადგენ აპს მე წარმოვადგენ აპს დღემდე ვერ გაიქო ბონიქსიც და უსმენ ქეიერესვას ამ ტრეკით თუ ვერ ბაუნსობ და არ გაქნევინებს თავს არ ვდარდობი იმაზე თუ არ დაიჭერ ლაიქის ღილა მე წარმოვადგენ აპს მე წარმოვადგენ აპს დღემდე ვერ გაიქო ბონიქსიც და უსმენ ქეიერესვას ამ ტრეკით თუ ვერ ბაუნსობ და არ გაქნევინებს თავს არ ვდარდობი იმაზე თუ არ დაიჭერ ლაიქის ღილაქს